გამარჯობა მეგობრებო, როგორ ხართ? რა შვირებით? რუბრიკა რა ვიყიდე მაღაზიაში? წავიდა. რა ვიყიდე? დაჭრილი პური ორი ცალი. შემდეგ გაყინული ფილე ქათმის 1 კილო. კრაბის ჩხირები. შემდეგ აი ესეთი ბურგერის პური. მრგვალი და ესეთი გრძელი, ესეც ბურგერ ქვინი აწერია. ბურგერ ქვინ. შემდეგ ვიყიდე აი ესეთი მაკარონი, სპაგეტი. ვიყიდე ორი ცალი აი ესეთი ძალიან ძალიან გემრიელი ოთხოდილა. ბლის თუ ალუბლის შიგ თავსით. იაშკინო ძალიან გემრიელია. და ვიყიდე კიდე 1 კილო მანდარინი. და ჯინგლ ბელსი მოდის მალე და გვიხარია. ლაიქი, კომენტარი, სტიკერი და გამიზიარე დროებით.